Amúgy dolgokat is jövő ötszedebb Ender portáli. De a moglat Ender Dragoni. De tuar moglat Ender portáli mainz Sevavsot, tuallebit. Da gava aktivura roca mogundeba, Sevzulat, Dragonta Brzula. Eha moim zadebi, anu, vodla pritracari sajiro. Redgan Argox Infinity, ჩვენ მშვილდის წარზე ჭირდება ბევრი ისრები, მინიმუმ 4 სტაკი ყოველი შემთხვევისთვის. ისრები რო გავაკეთოთ, დაგჭირდება ფლინტი, ჯოხი და ბუმბული, რომელიც არ გვაქვს. ქათმების ფერმა ჯობია გავაკეთოთ მოგესწრეს. Diamond Shovel-ზე enchantment-ი კარგი იქნება თუ გვაქვს ფორტუნა 3, რადგან გრაველის დამტრობის დროს ყველა დამტრობისას ფლინტს დააგდებს ფორტუნას ენჩანტმენტი. მარჯვენა ყელის დაჭერის შემდეგ თვალიწავა იმ მიმართულებით რომელი მიმართულებითაც არის ender პორტალი. ანუ ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ. ოკეანეზე თუ მივცურავთ, უკეთესია, რადგან დაბლა შეიძლება შევამჩნიოთ. თუ ახლოს ვართ ender პორტალთან და არ მოგვიწიოს ბევრი თვალის დახარჯვა. ხმელთან მივდი. კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავისროლოთ ეს. იგივე მართლობით მიდის. ანუ კიდევ შეიძლება შორს იყოს, მაგრამ მართლობით უნდა გავაგრძელოთ სიარული. მართლობით მიდიოდეთ. ეს ახლო მანძილში არ არის აუცილებელი გავისროლოთ, მაგრამ რადგან წინ წყალი გვხვდება, კიდევ ერთხელ ვცდი. და კიდევ ესე მიდის. მე როგორც ვთქვათ, ახლა უკან მოტრიალდა, ანუ გამოვცდით პორტალს. კიდევ ერთხელ ვცდი აქ. კიდევ უფრო იქით არის. გადაღდა კიდევ ერთი.
Bir de 3 alıp. Mimartulu şey çolanı koyaqlarız. Kevich adis. Şesazlı o. Mukavşir de bu deses. Portals. Mites kuş çaldı. Da mites kuş tuşa tırabı itiyor. Sıcabı ya oru blok iti çaldı idet. No, çasa var değil o yukos. Kaçırıp ama o sırat. One eternity later. Hayır, Robert'ın ne oluyor bu portalı? Ersti tuvalı yok bariz. Anda ersti küçüğü de var da. Aha portal çıkıyor ki tef nedir şu kadar sesli. Radga nedir ise erti bloki overworld is raw blocks odres. Anu nedir şu kadar da o adgilde tukan şu an isahlisken. Damere portal şu kadar uydet. Upros rapat miolt vidre akitan mogzaurobis overworld chi mogzaurobis es.
Koordinatები შეგვიძლია დავამახსოვროთ ამ ესე. ან სურათი გადავუღოთ. Და 0 0-ისკენ თუ გავამართებით, ჩვენ ნულს ვიპოვით. Вот вот так. Грам დღეისთვის უკვე საკმარისია დღევანდელ სერიაში. შემდეგ სერიაში მოემზადებით დრაკონთან საბრძოლოთ და შევებრძოლებით დრაკონს, რითაც დავასრულებთ ამ Minecraft-ის ვიდეო გაკვეთილების სერიებს. Თუ იქამდე რაიმე გაინტერესებს დააკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. შეხვდებით მომავალში.